გურმანიას ჯანსაღი დიეტის დღე აქვს. ეხლა იწყება სალათების სეზონი. სალათების სეზონში რას გულისხმობ, რომ ფოთლების დიდი არჩევანი. სეზონური პროდუქტით დამზადებული გემრიელი და სასარგებლო კერძები. აქ უამრავი ინგრედიენტი. რო შეგვიძლია ფრთები გავშალოთ და 10 გუნდი ის გავაკეთოთ, ხო? აუცილებელი საუზმე, საინტერესო ლანჩი და მეგობრული ვახშამი. ხდება ეს არაჩვეულებრივი დღე. დღეს საღამოს შვიდ საათზე. Sagazapkhulo gurmania, pirotze.